განვაგრძობ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ წმინდა გრიგოლ ხანძთელის ჰიმნოგრაფიულ ღვაწლზე ჰქონდა მსჯელობა. აღარ შევჩერდებით მხოლოდ დასკვნითი დებულების სახით, გავიხსენებთ წინარე განხილვის ყველაზე უფრო მთავარ საკითხს. საკითხს იმასთან დაკავშირებით, რომ გრიგოლ ხანძთელთან დაკავშირებული ძეგლი, საწილიწო იადგარი, რაც პირდაპირ ამითითებული მის ცხოვრებაში გიორგი მერჩულისგან, შეიცავს ინფორმაციას იმის შესახებ, უეჭველ ინფორმაციას, რომ გრიგოლ ხანძთელმა პირველმა შეადგინა წერილობით ეს ძეგლი, ხსოვნაში შემონახული გადმოსცა რა და გადაიტანა რა ფურცელზე. ასე რომ საწილიწო იადგარის არქეტიპი, იმ ძეგლის არქეტიპი, რაც საწილიწო იადგარად იწოდება, ქართულ ენაზე წერილობითად ჩვენი აზრით უნდა ჩამოყალიბებულიყო 19 საუკუნის პირველ ნახევარში, ალბათ 30-იან 40-იან წლებში, გრიგოლ ხანძთელის საკმაო ხანდაზმულობის ჟამს. რადგანაც კვლავ გავიმეორებ, სხვა შემთხვევაში ხსოვნაზე ხაზგასმა უადგილო იქნებოდა მის ცხოვრებაში მასთან დაკავშირებით. მაგრამ ამის შემდეგ ძეგლი გრიგოლ ხანძთელისგან საფუძვლად დადებული ცხადია იმავე ფორმით ვერანაირად ვერ შენარჩუნდებოდა. ჩვენ მქონდა საუბარი იმის შესახებ, რომ საწილიწო იადგარის შედგენასთან ერთად გრიგოლ ხანძთელმავე მოიპოვა პირველმა და მისი მოღვაწეობის ჟამსვე უნდა უკავშირდებოდეს იერუსალიმური ლექციონარის ქართულად თარგმნა და სამხრეთ საქართველოში გამოგზავნა. შესაბამისად ეს ორი ძეგლი, ერთი ტიპიკონი, მეორე მღვდელმსახურების განუყრელი ნაწილი, საგალობლები, კისერად დაუყოვნებლივ უკავშირდება ერთიმეორეს და როგორც საზოგადოდაა ცნობილი ნებისმიერი ლიტურგიკული ძეგლი, ვითარების და შესაბამისად მნიშვნელოვან ფორმალურ ცვალებადობას განიცდის, თუნდაც იმ უეჭველი და მრავალგზის დადასტურებული ფაქტიდან გამომდინარე, რომ ახალ-ახალი თაობანი ხმატებენ უკვე არსებულს, იწერება ახალი ლოცვები, იწერება ახალი საგალობლები, ანუ ყოველი თაობა არსობრივად მონაწილეობს ერთ მთლიანობაში აღვლენილ, ღვთისადმი აღვლენილ მღვდელმსახურებაში. ანუ ეს მხოლოდ ტრადიციულის მექანიკური გამეორება არ არის, ჯერ იმ ტრადიციულს მთელი არსებით ითვისებენ, აშინა არსებენ ჭეშმარიტი თაობანი, გვიანდელი თაობანი მართმადებლური წიაღისა, შეითვისებენ და როგორც საკუთარს თავის თავსაც ამგვარად განუკუთვნებენ და უფლის წინაშეც ამგვარადვე ღვდელმოქმედებენ, მაგრამ არაიშვიათად შეზენენ კიდეც ახალ დაზდებლებს, ანუ ახალ ტროპარებს, შეზენენ ახალ ლოცვებს, ზოგჯერ ტიპიკონურ შენიშვნებს კიდევ უფრო განავრცობენ, კიდევ უფრო დეტალიზებას ახდენენ და ამ გაგებით ლიტურგიკული ძეგლებით თანდათანობით შევსებას განიცდიან. საზოგადოდ ეს ლიტურგიკული ჟანრის განუყრელი თვისებაა, დამახასიათებელი თვისებაა, რომ ეპოქათა მონაცვლეობის და მიხედვით, ანუ ჟამთასვლის შესაბამისად, ყოველი ძეგლი ლიტურგიკული ჟანრისა უფრო და უფრო განივრცობა. ჩვენ სრულიად გამჭვირვალედ ხედავთ ამას, ნებისმიერ კიდევ აღვნიშნავთ ლიტურგიკულ ძეგლთან დაკავშირებით, იქნება ეს თქვათ კურთხევანი, იქნება ეს გაცილებით გვიანდელი ლოცვანი, იქნება ეს თუნდაც ჟამნი, რა თქმა უნდა იადგარები უფრო გვიან თვენებად წოდებულნი და სხვა, თვითონ ტიპიკონური ძეგლებიც და ასე შემდეგ. და ამ მხრივ, რაც უფრო გვიანდელია ლიტურგიკული ძეგლი, მით უფრო მოცულობითია იგი, თუ რა თქმა უნდა ჩვენ არ გვაქვს საქმე რაღაც ადრეული ხელნაწერიდან სიტყვასიტყვით გადაწერასთან. თუ ძეგლი იქმნება შექმნის მნიშვნელობით, ანუ შედგენის თვალსაზრისით, აი ამგვარად შედგენილი ძეგლი რაც უფრო მოცულობითია, მით უფრო გვიანდელ ეპოქას ეკუთვნის იგი. და ეს ხდება ძალიან სწრაფად, რადგანაც ლიტურგიკული პროცესი ყოველთვის უაღრესად ცოცხალია, უაღრესად ცხოველია და ამ სიცოცხლეში, ამ სიცხოველეში მონაწილე ძეგლი თვითონაც იმსჭვალება ყოველწამიერად მოძრავი და მოქმედი საეკლესიო ცხოველმყოფელობით და შესაბამისად შეიმატებს და შეიძენს კიდეც აი ამგვარი ლიტურგიკული ძეგლები ახალ-ახალ ტექსტებს. ამიტომ გრიგოლ ხანძთელისგან ჩამოყალიბებული საწილიწო იადგარი ძალიან მალე დაიწყებდა უკვე ევოლუციას, მსვლელობას ლიტურგიკულ წიაღში და ფორმალურად მნიშვნელოვან ცვალებადობებსაც განეკუთვნებდა. ჩვენ დღეისათვის საკმაო შესაძლებლობა გვაქვს იმისა, რომ ერთი მხრივ აღვადგინოთ მეტნაკლებად, თუ რა სახის უნდა ყოფილიყო საკუთრივ გრიგოლისგან
ჩამოყალიბებული საძელიწო იადგარი და თანდათანობით რა ცვალებადობითი ეტაპები განვლომაან, ვიდრე მეათე საუკუნის შუა წლებამდე, ნუ მეათე საუკუნის დამდეგის ჩათვლით. ჩვენამდე მოღწეული მასალა არსებითად 4 ეტაპის გამოყოფის საშუალებას გვაძლევს. ეს აქ ეტაპი შეიძლება გადაჭარბებული ტერმინი იყოს, 4 რაღაც ქვესაფეხურის გამოყოფის საშუალებას გვაძლევს და ამ ქვესაფეხურთა კონკრეტული ილუსტრაციები ცალკეული ნუსხები გახლავთ. ჯერის უნდა ითქვას მკაფიოდ, რომ საკუთრივ გრიგოლისეული იადგარი იყო მხოლოდ საწელიწდო ნაწილის შემცველი, რადგანაც კაფიოდ ეწოდებოდა მას საწელიწდო იადგარი. ჯერის ფაქტი, რომ იადგარ შეიძლება დაერთოს ტერმინი საწელიწდო, გულისხმობს აუცილებლად, რომ არასაწელიწდო იადგარიც ბუნებრივია შეიძლება არსებობდეს. ეს ასე ვთქვათ ლოგიკური მსჯელობით, მაგრამ ფაქტობრივადაც ეს მოვლენა აურაცხელ შემთხვევაში დასტურდება, როდესაც იადგარნი ეწოდება არა მხოლოდ საწელიწდო ნაწილს, არამედ არასაწელიწდო ნაწილსაც, ვთქვათ შესხმითი ნაწილი, გალობანი, საведრებელი გალობანი, სხვადასხვა არასაწელიწდო მონაკვეთი, ზოგადად დიდი ჰიმნოგრაფიული კრებულისა, ასევე იადგარად იწოდება და არაიშვიათად ჩვენ ტერმინი იადგარი გვაქვს მრავლობით რიცხვში, როგორც იადგარნი, გამომდინარე იქიდან, რომ შეიცავს მრავალ იადგარულ ნაწილს, ესე იგი არა მხოლოდ საწელიწდოს, არამედ არასაწელიწდოსაც. საწელიწდო ნიშნავს წელიწადის მიხედვით განწესებულ და განლაგებულ დღესასწაულთა საგალობლების კრებულს, ესა საწელიწდო იადგარი, რაც თავის შიგნით აუცილებლად ორ ნაწილს გულისხმობს, ერთი უძრავ კალენდარს, მეორე მოძრავს. ჩვენ შეიძლება ესე იგი შეგვენაცვლებინა და გვეთქვა, რომ მოძრავს და უძრავს. მოძრავი პირველ რიგში დაგვეყენებინა, რადგანაც ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ საავდგომო დღესასწაულია და ავდგომა თავის მხრივ მოძრავი კალენდრის საფუძველია და ამ გაგებით მოძრავი კალენდარი უმნიშვნელოვანესია. თვით უძრავი კალენდარის მოძრავისკენ განიმზირება განუზომელია, რა თქმა უნდა, ხარების დღესასწაულის ღირსება, განუზომელია შობის დღესასწაულის ღირსება, იქნება ეს აგრეთვე მიგებებისათვის ხო, ანუ უძრავი კალენდრის გამოჩინებულ დღესასწაულთა ღირსებანი განუზომელია, მაგრამ მათი განუზომლობა მხოლოდ იმით განისაზღვრება, რომ ყოველი მათგანი განიმზირება აღდგომის დღესასწაულისკენ. დღესასწაულთა დღესასწაული სწორედ აღდგომაა ყველაზე აღმატებული და ყველა დღესასწაული სწორედ მისით ფასობს, მისკენ რომ სულელობს და მიუძღვის კაცობრიობას, აი ამით არის ღირებული ნებისმიერი სხვა დღესასწაული. შესაბამისად აღდგომა არის ყველაფრის გვირგვინი და რადგან აღდგომა მოძრავი კალენდრის საფუძველია, ჩვენ შეგვილია რომ ღირსებითი ნიშნით უეჭველად მოძრავ კალენდარს და კონკრეტულად სააღდგომო ციკლს უპირატესობა განვუკუთნოთ. ასე რომ მოძრავ უძრავი კალენდრის ყველაზე უფრო რჩეულ მნიშვნელოვან დღესასწაულთა საგალობლების კრებულს ეწოდება საწელიწდო იადგარი. ეს რომ აბსოლუტურად არგუმენტირებადი საკითხია, მრავალი მონაცემით შეიძლება დადასტურდეს. ჩვენ შეიძლება და ამ შემთხვევაში ყურადღება გაგვემახვილებინა ვთქვათ ისეთ მნიშვნელოვან ხელნაწერზე და საზოგადოდ მონაცემზე, რაც ხსენებულ ხელნაწერშია. გულისხმობთ სახელგანთქმულ სინა პირველს, ასეთი ლიტერით აღნიშნულ ხელნაწერ სინა პირველი, რომელიც ვრცელი იადგარია ახალი იადგარის ციკლში. ვრცელი იადგარია სინა პირველი, თუმცა მასზე უფრო ვრცელი იადგარებიც იქნება მოგვიანებით. აი ამ სინა პირველის გადამწერი, როდესაც ამთავრებს უძრავ მოძრავი კალენდრის ნაწილს, ანუ საწელიწდო ნაწილს, იქ საგანგებო ანდერძს ურთავს, აქა დაესრულა იადგარი საწელიწდოი, ამბობს ის. მანამდეცაა სხვათაშორის ანდერძი, როცა საზამთრო ციკლი მთავრდება, იქ წერია აქა დაესრულა იადგარი საზამთროი, მაგრამ ეს არის ქვე ნაწილი და ქვე პარაგრაფი ზოგადად საწელიწდო იადგარისა. როცა მთლიანობაში სრულდება როგორც მოძრავი, ასე უძრავი კალენდარული ციკლები, სწორედ იქ გვაქვს ეს ანდერძი ხსენებულ ხელნაწერში, თუმცა ამ ანდერძის შემდეგაც იგივე ნუსხა, იგივე სინა პირველი მრავალ გალობით ნაწილს შეიცავს, თუმცა ისინი ყველანი როგორც მოდევნებული საწელიწდო ნაწილს ცხადია ამ ანდერძში აღარ იგულისხმებიან. ამ ანდერძში იგულისხმება მხოლოდ წინსწრები ნაწილი, რა თქმა უნდა, და აქედან გამომდინარე აბსოლუტურად ურხევი დასკვნა კეთდება იმასთან დაკავშირებით, რაც თვით სახელწოდებიდანაც თავისთავად ცხადია გამჭვირვალეა, რომ საწელიწდო იადგარი მხოლოდ და მხოლოდ უძრავ მოძრავი კალენდრის შერჩეულ დღესასწაულთა საგალობლებს გულისხმობს და არა სხვა ნაწილებს, არა არასაწელიწდო ნაწილის საგალობლებს.
Amitom ეწოდება რა გრიგო ხანძთელის იადგარ საწელიწო იადგარ და მხოლოდ ამაზე გვაუწყებს რა გიორგი მერჩულე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ გრიგო ხანძთელის საწელიწო იადგარში მხოლოდ ეს ნაწილი იყო გამოთქმულია ძალიან საგულისხმო თვალსაზრისი ძალიან საგულისხმო თვალსაზრისი იმასთან დაკავშირებით რომ ზოგადად იადგარულ ტრადიციაში და იადგარულ კრებულებში არქეტიპული და ყველაზე ძველი სწორედ საწელიწო ნაწილია თუმცა ამ შეხედულების დაკავშირება გრიგო ხანძთელის საწელიწო იადგართან სამწუხაროდ ხსენებული თვალსაზრისის ავტორს არ უცდია არა და სწორედ აქეთკენ იკვეთება ძალიან საგულისხმო პარალელი და საკვლევი მნიშვნელოვანი საკვლევი მასალა აქ იჩენს თავს რომ თუ საწელიწო ნაწილი ყველაზე არქეტიპულია იადგარულ კრებულებში ხოლო ეს საწელიწო იადგარი სწორედ გრიგო ხანძთელს უკავშირდება აქედანაც იმავე დასკვნამდე მივდივარ ჩვენ რომ გრიგო ხანძთელია მესაფუძულე წერილობითი თვალსაზრისით იმ კრებულისა, რასაც ზოგადად იადგარი ეწოდება. მაგრამ ეს საწელიწო ნაწილიც ერთსახოვანი არაა, ესე იგი ის საგალობლები, რომლებიც უძრავ-მოძრავი კალენდრის დღესასწაულებს უკავშირდება, ყველა ეპოქაში ერთი სახისა და ერთი შედგენილობის არა, ზოგადი განგება მთელი დღისა, ჰიმნოგრაფიული თვალსაზრისით და გალობითი კუთხით სხვადასხვა კომპონენტს გულისხმობს, აქ არ არის საუბარი მხოლოდ რაღაც ერთ ნაწილზე, ერთ კომპონენტზე, ვთქვათ, 9 ოდისგანან და 8 გალობისგან შემდგარი გალობანის ანუ კანონის შესახებ არის სხვა ლიტურგიკული ნაწილებიც, რომლებიც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასევე თანდათანობით რთულდება და განივრცობა, რაც უფრო გვიანდელ ძეგლთან გვაქვს საქმე. მაგალითად, უეჭველად უნდა ჩაითვალოს ის ფაქტი, რომ გამომდინარე იერუსალიმის ლექციონარიდან, რომელიც ჯერ კიდევ არ იცნობს არც ცისკარზე წარმოსადგმელ ცნობილ საგალობელთა ციკს, რასაც ეწოდება უფალო ღაღატყავსა, და არც მწუხრის აქებდიცას, აქებდიცსა და უფალო ღაღატყავსა იმიტომ ეწოდება, რომ აი ასე იწყება ერთი მხრივ საცისკრო ფსალმუნური გალობა და მეორე მხრივ მწუხრის ფსალმუნური გალობა აქებდით უფალსა. და შესაბამისად ასე განეკუთვნება სახელწოდებანი ანალოგიური დატვირთულობისა და შინაარსის საეკლესიო საგალობლებს, ანუ საეკლესიო საგალობლებს, რომლებიც საცისკრო მიზანდასახულობისა და შინაარსისანი არიან, იწოდებიან სწორედ ამგვარად უფალო ღაღატყავსა, ხოლო მწუხრის სტიქარონები, ანუ მცირე ფორმის საგალობლები იწოდებიან როგორც აქებდიცას ტიპის საგალობლები. ამ მხრივ სხვათა შორის ბერძნულსაც აქვს შემონახული უძველესი სახელწოდება უფალო ღაღატყავსას შესაბამისი ბერძნული ტერმინი, ისე როგორც აქებდიცას შესაბამისი ტერმინი, რასაც ვერ ვიტყვი თქვათ სხვა ლიტურგიკულ კომპონენტებზე, თუნდაც გალობათა სახელწოდებებზე, რაც ძველ ქართულში თითქმის უცვლელად იმ პირვანდელი სახითაა შემონახული, ანუ ფსალმუნური გალობების დასაწყისი ტერმინები, როგორც სახელწოდებანი თითოეული გალობისა, ვრცელი გალობანის თითოეული გალობისა, ქართულში ყარადაა შემონახული, როგორც ცნობილია, რომ მაშინ როცა სხვა ენებზე და ამ შემთხვევაში კონკრეტულად ბერძნულში, მხოლოდ ჩამოთვლა ა, ბ, გ, დ და ასე 8-მდე ჩამოთვლილი ან 9-მდე ჩამოთვლილია ნუმერაციით, რაც დღევანდელ პუბლიკაციებში გადმოიტანება რიცხვითი სახელებით 1, 2, 3, 4 და სხვა. მაგრამ ახლა ჩვენ ამას თავი დავანებოთ, ესე იგი, რადგანაც უძველესი ლექციონარი ჯერ კიდევ არ იცნობს, როგორც უკვე ვთქვით, საცისკრო და მწუხრის საგალობლებს, ანუ უფალო ღაღატყავსას და აქებდისას, ეჭვი არაა, რომ გრიგო ხანძთელის საწელიწო იადგარის ტექსტი, ანუ ზოგადად საწელიწო იადგარის არქეტიპი, ასევე არ იქნებოდა შემცველი ამ ჰიმნოგრაფიული ელემენტების, ანუ ცისკრის უფალო ღაღატყავსას და მწუხრის აქებდისას. შესაბამისად, წარმოდგენილი იქნებოდა მხოლოდ შემდეგი კომპონენტები, მხოლოდ შემდეგი გალობითი ტექსტები. პირველი, ესა იბაკოი, რასაც ჩვენ უეჭველად ვხედავთ იერუსალიმის ლექციონარის ნუსხებში და ეჭვია რა გრიგო ხანძთელის საწელიწო იადგარშიც იქნებოდა. იბაკოი, ეს თვითონ სიტყვა ბერძნული გახლავთ, ჰიპაკოე, რაც მორჩილებას, შესმენას ნიშნავს. აქ ჩვენ ერთ ასეთ მომენტზე უნდა გავუსვათ ხაზი, რომ საეკლესიო ლიტურგიკული ტერმინოლოგია ზოგჯერ ინარჩუნებს პირველადი ეტიმოლოგიური გააზრების საფუძველს, მაგრამ ზოგჯერ ეს ეტიმოლოგიური გააზრება ფაქტობრივად იჩქმალება ტერმინში და ეს ტერმინი ამგვარი ფორმით და ამგვარი ეტიმოლოგიით აღარ შემორჩება მხოლოდ და როგორც რაღაც გაქვავებული მონაცემი ასე აღიქმება მით უმეტეს თარგმანში. ახლა ქართულად სიტყვა იბაკო არაფერს არ ნიშნავს მენელისთვის, იმიტომ რომ ჯერთი ქართული სიტყვა არაა და ქართული ეტიმოლოგიით მას ვერ გავხსნით და მეორე თუნდაც ბერძენისთვის ჰიპაკოე მართალია მორჩილებას და შესმენას ნიშნავს, მაგრამ მისთვისაც ეს უკვე არაფერი რაღაც გამოკვეთილი ტიპის საგალობელთა სახელწოდება აღარ არის, თუმცა
საფიქრებელია და აშკარად ასე უნდა ყოფილიყო, რომ თავდაპირველად როგორც ჩანს ეს სახელწოდება ეწოდებოდა იმგვარი შინაარსისა და იმგვარი განწყობის დაზდებლებს, ანუ სტროფებს, ანუ ტროპარებს, რომლებიც განსაკუთრებული კრძალვითა და მორჩილებით მოისმინებოდა მრევლისგან, მსახურებაში მონაწილეთაგან, როგორც საერთოთაგან, ერი მონაწილეობს მოგეხსენებათ მსახურებაში თავისი იქოპნით და უშუალო აღსრულებელთაგან, დიაკონ სამღვდელოთაგან და ეპისკოპოსთაგან. წარმოითქმოდა კიდეც უდიდესი მორჩილებით და ამგვარადვე მოისმინებოდა კიდეც მსმენელთაგან. თუმცა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენთვის ცნობილ ლიტურგიკულ ტექსტებში რაიმე პრინციპული განმასხვავებელი იმ დაზდებელს, რომელსაც იბაკო ეწოდება, სხვა დაზდებლისგან, რომელსაც ამგვარად არ ეწოდება, არანაირი კუთხით არც, ესე იგი, ლექსწყობითი თვალსაზრისით, ლექსწყობის ამ შემთხვევაში გულისხმობთ გარკვეულ მეტრულ სტრუქტურას, არც მელოდიური ნიშნით და მით უმეტეს არც შინაარსობრივ კუთხით შესამჩნევი არ არის. ასე რომ, ერთი ელემენტი აუცილებლად იბაკოი, მეორე არის წარდგომა, ესეც მცირე ფორმის საგალობელი. წარდგომა გარკვეულ მოდიფიკაციას, გარკვეულ სახეცვალებადობას განიცდის საუკუნეთა მანძილზე ტერმინოლოგიური შესატყვისობით. ერთი მხრივ იგი გახლავთ თითქმის უცვლელი ტერმინოლოგიური შესატყვისი ბერძნული ტერმინისა კათისმა, რაც ეტიმოლოგიურად ნიშნავს დაჯდომას. კათიძო არის სხამ, სვა და კათიძო მაივჯდები. და დაჯდომას ნიშნავს კათიზმა, რაც უთარნელადაა გადასული რუსულში, მაგრამ ამავე დროს იგივე წარდგომაი არაიშვიათად გადმოსცემს ბერძნულ ასევე ლიტურგიკულ ტერმინს პროკეიმენონ, რაც ნიშნავს პირდაპირ უთარნის წინამდებარე, ასე შეიძლება ითარგმნოს. წარდგომა ჩვეულებრივ არის ფსალმუნური მუხლის გალობა, ამას ნიშნავს ამა თუ იმ ფსალმუნური მუხლისა. ჩვენ არ გამოურიცხავთ, რომ სწორედ ქართული ტერმინი ინარჩუნებდეს ამ შემთხვევაში უადრესობას, უადრეს გააზრებას იმ ფსალმუნური მუხლის წარმოთქმის წესისა, რომელიც ამგვარი სახელწოდების ქვეშ, ესე იგი წარდგომის სახელწოდების ქვეშ იგულისხმება. არის აშკარა დაპირისპირება ბერძნულ სახელწოდებასა და ქართულ შორის. კათიზმა, როგორც უკვე გითხარით, დაჯდომას ნიშნავს, მაშინ როცა წარდგომა დაჯდომას არანაირად არ ნიშნავს, პირიქით, წამოდგომილად და წინწადგომილად რაიმეს წარმოთქმას გულისხმობს. და რადგან უძველეს პერიოდში ჩვეულებრივ ფეხზე დგომით აღესრულებოდა ნებისმიერი მსახურება, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვარყოფთ იმას, რომ დაჯდომა ესეც სავსებით მიღებული წესი იყო ეკლესიო ტრადიციაში გარკვეულ ლოცვათა ჟამს და მსახურების გარკვეული ელემენტის ჟამს, მაგრამ ეს მაინც გვიანდელი მოვლენაა, ეს გვიანდელი, შედარებით გვიანდელი მოვლენაა. ადრე კი, როდესაც მსახურებითი წესგანგებაც გაცილებით მარტივი იყო და ცალკეული ლიტურგიკული ელემენტიც ნაკლებ მოცულობითი, ეს ჩვეულებრივ მიღებული წესი იყო, რომ ფეხზე იდნენ, თუმცაც როგორც ამას გვიდასტურებ ჩვენ ექვთიმე მთაწმინდელის ცხოვრება, სადაც პირდაპირ რა თქმა უნდა შიშით იდგნენ და კედელზე მიღნობასაც კი არ იკადრებდნენ მსახურებათა ჟამს, მოღვაწენი ტაძარში მყოფნი. ეს ჩვენ უეჭველად გვიდასტურებს იმას, რომ წარდგომითი წესით ამა თუ იმ ფსალმუნური მუხლის წარმოთქმა უფრო უადრესი ვითარების ასახვა, ვიდრე დაჯდომითი წესით. და რთულიცაა წარმოვიდგინოთ, თუ დაჯდომით ფსალმუნური მუხლი როგორ უნდა წარმოთქმულიყო. აქ კათიზმა არეხება ამ შემთხვევაში მრევლს, რომ მრევლი ჯდება და დაუშვათ სამღვდელო პირი გულისხმობს. ფსალმუნური მუხლის წარმოთქმელს და ამ წარმოთქმის ფორმას გულისხმობს ეს ტერმინი და ძალიან რთული წარმოსადგენია დაუშვათ დაჯდომითი წესით ამ შემთხვევაში ფსალმუნური მუხლის წარმოთქმა უადრესი იყოს და წარდგომითი, ანუ ადგომითი ფორმით მისი წარმოთქმა გვიანდელი. რა თქმა უნდა, უპირატესობა ამ უკანასკნელს უნდა მიენიჭოს, თუმცა კვლავ აღნიშნავთ, რომ ტერმინი კათიზმა დამოწმებათა აურაცხელ შემთხვევაში ქართულად სწორედ წარდგომად ითარნება. ჩვენ ამაზე სათანადო პუბლიკაციაც ჰქონდა და თუნდაც გიორგი მთაწმინდელის თვენში ეს სრულიად გამჭვირვალია, ბერძნული კათიზმა თითქმის ყველგან ქართულად თარგმნილია როგორც წარდგომაი. თითქოს უფრო მეტი შესატყვისობა ჩანს ბერძნულ პროკეიმენონთან, მაგრამ აქაც არაა პირდაპირი შესატყვისობა, იმიტომ რომ პროკეიმენონი, როგორც ვიკითხარით, წინ მდებარეს ნიშნავს, წინ მდებარეობას ნიშნავს და მაინც მდებარეობას, ანუ დებას, ანუ ჯდომას უფრო უკავშირდება ვიდრე დგომას. ეს სიტყვები, ესე კათიზმა და პროკეიმენონი, რომ მართლაც ნაკლებ იტევდნენ მსახურების ჟამს თავიანთ ეტიმოლოგიურ გააზრებას, თუნდაც იმით დასტურდება, რომ ისინი უთარნელად გადავიდნენ სხვა ენებზე, მათ შორის რუსულშიც. კათიზმა კაფიზმა, ხოლო პროკეიმენონი არის პროკიმენ.
Cartușii, ასე თქვა, ითარგმნებოდა ეს ტერმინები, მაგრამ ჩვენ შეიძლება და გვეფიქრა, რომ დაკავშირება კათიზმასი და პროკეიმენონის წარდგომასთან გვიან მოხდა და ადრინდელი შესატყვისი, თავდაპირველი შესატყვისი წარდგომისა სხვა უნდა ყოფილიყო. Ბერძნული სხვა ტერმინი უნდა ყოფილიყო, რადგანაც ახლა ამჯერად ყურადღებას არ შევაჩერებთ. Ასევე უძველესი შემადგენელი ნაწილი გალობითი და ჰიმნოგრაფიული კუთხით ამა თუ იმ დღესასწაულის აღსრულების, ანუ ჰიმნოგრაფიული ელემენტი წესგანგებისა, გარდა იბაკოსი და წარდგომისა იყო აგრეთვე ოხითაი. ეს სახელწოდება წარდგომის მსგავსად საკუთრივ ქართულია. ქართულია ჩვენ ახლა ამ ეტაპზე მისი სხვაენოვანი, მათ შორის ბერძნული ეკვივალენტი გამოვყოთ, თუმცა ის კი უეჭველია, რომ ოხითაიც თავის დროზე იმგვარი ტექსტის და იმგვარი შინაარსის მქონე ლოცვის აღნიშნველი იქნებოდა, რაც ოხის, ანუ მეოხების გამოხატვას გულისხმობდა, როგორც მოსალოდნელია ღვთის წინაშე მრევლისათვის და საზოგადოდ კაცობრიობისათვის. ოხითაი ჩვენ ძალიან დიდი ტექსტობრივი სიმარტივის და უაღრესად გულშეჩამდგმი უბრალოების მიუხედავად, ზოგჯერ თეოლოგიური ტერმინებითაც გვაქვს დატვირთული მოგვეპოვება ამგვარი ოხითებიც, რომელთა ამ კუთხით შესწავლაც ძალიან საგულისხმოა, რადგანაც ოხითაი ერთ-ერთი უადრესი ელემენტი ჩანს ზოგადად ჰიმნოგრაფიული ნაწილისა და მისი საღვთისმეტყველო კუთხით ანალიზიც ბევრს შეგვძენდა უადრეს საეკლესიო ჰიმნოგრაფთა და მგალობელთა ზოგადად ლიტურგისტთა საღვთისმეტყველო წვდომისა და სიღრმის შესახებ. გარდა აღნიშნული სამი ელემენტისა, ასევე გამჭვირვალეა მეოთხე ელემენტიც ფსალმუნდაზდებელი. როდესაც ესე იგი თქმის ჯერ ერთი ფსალმუნური მუხლი, შემდეგ მას მოხვება მეორე ფსალმუნური მუხლი, რასაც დაზდებელი ეწოდება, ანუ იმ პირველ ფსალმუნურ მუხლზე დასამატებელი, დასადებელი, ამ შემთხვევაში დაზდებელი არ გულისხმობს საეკლესიო ავტორის მიერ დაწერილ ტროპარს, არამედ საკუთრივ ფსალმუნის ამა თუ იმ მუხლის აღნიშნულია, რაც ემატება უკვე ნაგალობებ რომელიღაც ფსალმუნურ მუხლს და არაიშვიათად უფრო გვიანდელ ტრადიციაში დაზდებლის ნაცვლად ამ გაგებით შემოდის ტერმინი მუხლი, ესე იგი ფსალმუნი მუხლი. იგულისხმება, რომ იმ ფსალმუნურ უკვე წარმოთქმულ მუხლს ემატება კიდევ ერთი ფსალმუნური მუხლი. ესაა ფსალმუნ დაზდებელი, როგორც უკვე ვთქვით, ესე იგი ერთი ფსალმუნი თქვის და შემდეგ დაზდებლად ეწოდება კიდევ მეორე ფსალმუნური მუხლი. მას მოედევნება ჩვეულებრივ ალელუია ფსალმუნი, ანუ ალელუია და ამ შემთხვევაში ეწოდება ასევე ფსალმუნური მუხლი, ამ და შესხმითი ხასიათის გამონათქვამი გარკვეული, რაც სწორედ ფსალმუნური კვლავაც ფსალმუნური ნაწილია, ესე იგი წესგანგებისა და არა საკუთრივ ალელუას წარმოთქმა ან და რაიმე საგალობლის წარმოთქმა. ამ ნაწილებს მოსდევს ხელთაბანის, აი ეს ჩვენ რაც ასე მიმდევრობითი წესით მოგვაქვს, ყველაფერი ამგვარივე სახით არის დადასტურებული იერუსალიმის ლექციონარში უდიდეს წილად და ეს მკაფიოდ დაცული მიმდევრობაა ცალკეული ჰიმნოგრაფიული ელემენტისა, რომ ჯე იბაკოი, წარდგომაი, ოხითაი, ფსალმუნდაზდებელი, ალელუა ფსალმუნი, როგორც უკვე ვთქვით, და ხელთაბანისაი. ხელთაბანისაიც გახლავთ მცირე ფორმის საგალობელი, დაახლოებით ისეთვი როგორც ოხითაი. ამ საგალობლის წარმოთქმისას, როგორც ჩანს, ხელთა განბანვაც ხდებოდა და ამიტომ მიიღო ეს სახელწოდება და მას მოსდევს შემდეგ სიწმიდისაი ან და სიწმიდის შემოყვანებისაი, როგორც ის იწოდება ზოგჯერ. აი ეს შვიდი კომპონენტი უაღრესად გამჭვირვალია იერუსალიმის ლექციონარის ჰიმნოგრაფიულ ნაწილში და უეჭველია, რომ იგივე შვიდივე კომპონენტი სახეზე იქნებოდა გრიგო ხანძთელის საწილო იადგარში. ჩვენ აქვე დასკვნას ვიტყვით, რომ ესე იგი გრიგო ხანძთელის იადგარი, როგორც ჩანს, იყო საწილო ნაწილის შემცველი, მხოლოდ ეს საწილო ნაწილი თავის მხრივ წარმოდგენილი იყო მხოლოდ აი ამ მცირე შვიდი კომპონენტით. აქედან არც ერთი არ გახლავთ მასშტაბური კომპონენტი, ვრცელი საგალობელი, მხოლოდ ასე ვთქვათ თითოსტროფიანი და ანუ ხეშად ვთქვათ თანამედროვე ტერმინოლოგიით საგალობლებისა და ფსალმუნური მუხლებისგან შედგებოდა და არ შეიცავდა არც საცისკრო უფალო ყაყატყავსას, არც წუხრის აქებდიცას და მითუმეტეს არც ვრცელ გალობანს, 8-9 გალობისგან შემდგარ ვრცელ გალობას, ანუ ეგრეთ წოდებულ კანონს. ესაა პირველი ეტაპი და ყველაზე არქეტიპული სახე წერილობითი საწილო იადგარისა ქართულ ენაზე, რაც ჩვენი აზრით უშუალოდ გრიგო ხანძთელს უნდა დაუკავშიროთ. ამჯერად აქ შევჩერდებით, მომდევნო შეხვედრაზე ჩვენ განვაგრძობთ საწილო იადგარის თანდათანობითი ჩამოყალიბების
შესახემ შელობას, გარკვეული ეტაპების შესახემ შელობას და როგორც აღვნიშნეთ, ამგვარი ეტაპი 4-ია პირველზე წინამდებარე საუბარში გადმოვეცით ჩვენი თვალსაზრისი. მადლობთ ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე.